გოგოებო, დღეს WhatsApp-ზე მესიჯი მომივიდა. ხო, მეც. იცით რა მომწერეს? კარინა ყურებზე ხელი დაიფარე. გოგოებო, თქვენ არ გისმენთ. სხვათა შორის ახალი კოლექცია მაქვს, შემოდით. კარგი, რა თქმა უნდა შემოვალთ. მომწერეს ძროხა, პრობლემები გექნება. მე მომწერეს თხაო დაგიჭირეთ და მე მომწერეს სხვა რო აღარ იქნები ბანის გუნდში. ყველაფერი გასაგებია, წარმოდგენა გააქვთ ვინ არის? მერი და ნასტია. გოგოებო, ერთი წუთი დარჩა სანამ ზარი დარეკავს. იქნებ ჩვენი კლასიდან გახვიდეთ. ჯიჯი, გოგოები ხელს გიშლიან რამეში? ჯიჯი ზარი დარეკავს და შემდეგ წავალთ. გოგოებო, ეს ყველაფერი ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, მაგრამ რა გავაკეთოთ მერისთან და ნასტიასთან? ზედმეტია, ხო, ღამე მოწერა. როგორღაც უნდა დაველაპარაკოთ. არა, ალექსა, წესი გვაქვს, ჩვენ არ ვჩხუბობთ. ჩხუბები საშინელია. სხვათა შორის ბანი მინდოდა მეთქვა, რომ ხვალ მე და ლეილას თქვენ გვანაცვლებთ, რომ იცოდეთ. კარგი, იანამზად ვართ, რომ აქ მონაწილეობა მივიღოთ. მოკლედ, შესვენებაზე განვიხილოთ მერი და ნასტია. საყვარელო, ჩემთან მოხვედი? სმაილ, ხელები გაწია, შენთან არ მოვსულ ვარ. რანაირად, ჩემ კლასში ხარ, ალბათ ჩემგან მოხვედი. არა, სხვათა შორის ჩემი მეგობარი კნოპა სწავლობს ამ კლასში. დიანა, ნუ ხარ მორცვა, ვიცი რომ ჩემგან მოხვედი. სმაილ, გაჩერდი. კარგი, ალექსა, წავიდეთ. კნოპა დასვენებაზე გნახავ. შენი ყოფილი მეორეჯერ დაგშორდა. პროვასტი არ არის სასაცილო, სმაილს კიდევ უყვარს დიანა. არა, არავის არავინ არ უყვარს, უბრალოდ ერთობოდი გაღიზიანებით. ხო, სმაილ, როცა მარტო ხარ რომეოსთან სხვას ამბობ და როცა ყველა წინაშე ხარ, გეშინია აღიარება. მოიცა, ჩვენ საუბრებს უსმენ ხოლმე? ბაჭიები არიან, რა თქმა უნდა, ყველა საუბრს უსმენ. ხო, კნოპა? არ იყვიროთ, ბანის შემდეგ კალათბურთელები ჩაგვანაცვლებენ. შეცვლილები სად ხართ? სადდა მიტოვებული ძაღლების ფონდში. ჯერ მასწავლებელი არ არის. ისე შენ ადგილას მაგსკამზე არ დავждებოდი. ამ წამს ხო ვიღაცა იჯდა. რა ვინ? დიანა. დიანა, აქ არ დავჯდები სანამ არ გაწმენდს. კარგი რა, ბლონდი, დაწყნარდი, ყოველთვის ჩემს მაგიდაზე ზიხარ, მაგრამ ხომ არ გაძალებ რომ გაწმინდო. ეგ მე ვარ და ეს დიანა. ბლონდი, რაში გჭირდება ასე მოქცევა? კერა, ხო არ გინდა დიანას დავურეკოთ? უბრალოდ, ბლონდი, ასეთი მნიშვნელოვანი თუ არის შენთვის, გამომართვი. დაბრძანდი. მადლობა. კარგი, დაწყნარდით, თორემ ჩხუბი ატყდება და მე დირექტორი მოვა და ხომ იცით, როგორი მკაცრი დირექტორი ყავს ამ სკოლაში, ჯული ყველა წყნარად არის და შენ სმაილ, დიანა არასდროს დაგიბრუნდება, იმიტომ რომ ცუდი ადამიანი გახდი. ხო, ცუდი ბიჭი ბრუნდება. გოგოებო, ხვალ თქვენ გვანაცვლებთ მე და იანას. ხო, ლეილა, ვიცით, იანამ უკვე ყველაფერი გითხრა. კარგი, აქ მაინც დაწერეთ, რომ ვიცოდე ზუსტად. პრობლემა არ არის. სხვათა შორის, როგორ მიდის საქმე, კარგად? რა თქმა უნდა, იმედი მაქვს თავშესაფარს ავაშენებთ მომავალ წელს. რა კარგია, ლეილა და იანა, მიუხედავად იმისა, რომ ვირთხები ხართ, კარგ რაღაცას აკეთებთ. იანა აქ არ არის და ვიცით, ჭკვიანები ვართ. გოგოებო, თავისუფლები ხართ. ლეილა, როგორც ყოველთვის. გოგოებო, თქვენ ხომ ფეხბურთელები ხართ? სად არის თქვენი ჩაფხუტები, მუხლის საფარები? არაკომფორტულია. არასდროს არ მინახავს, რომ ვარჯიშობდეთ, მართლა ფეხბურთელები ხართ? კი, ფეხბურთელები ვართ. გამარჯობა მწვრთნელოები. გოგოებო, სად მიდიხართ? კაფეში. მაგრამ გაკვეთილი გაქვთ. არა, მწვრთნელოები გაკვეთილი არ გვაქვს. მასწავლებელი მაიკი წავიდა, რომ ტემპერატურა გაისინჯოს. კარგი, მესმის, შედით. დაგიმტკიცებთ, რომ ფეხბურთელები ვართ. ხვალ მოგიტანთ ჩვენს მედლებს და ჯილდოებს. ხო, ძალიან ბევრი გვაქვს. გოგოებო, თქვენი მწვრთნელის კონტაქტი მჭირდება. უნდა მითხრას რანაირი ფეხბურთელები ხართ. მწვრთნელოები, რატომ გვაწუხებთ? წადით, თქვენი ბანის მიხედეთ. ფეხბურთელები ვართ. მალე გავიგებ, როგორი ფეხბურთელებიც ხართ. არ მჯერა. არც ერთი ფეხბურთის ბურთი არ არის, მხოლოდ კალათბურთის. ახლავე გავიგებ, მე მინდა მცილის. უაჯვარი კალათბურთელები იყვნენ. არა ბიჭებო, ეს არ გამოვა. ისინი ბროკოლის პიცას შევკვირდნენ და ძალიან ცუდი გემო აქვს. ხო და შეგვიძლია პიცერიიდან შევკვეთოთ. ხო, პიცერიის ნომერი გააქვთ ვინმეს? მე მაქვს სახლში პიცერიის სავიზიტო ბარათი. კარგი მეგობრებო, არ ინერვიულოთ, აისთან წავალ და უხსნი როგორ უნდა გააკეთოს გებრიელი პიცა. მეგობრებო, შეხედეთ, ესენი ჩემი ფეხბურთის ბურთებია. ჩემი შვილები ვით არიან. ეს ოდე გაფუჭებულია, მაგრამ ჩემი პირველი ბურთია. კოსტი, ესეთი პროფესიონალი ფეხბურთელი ხარ, ეს უნდა დავკიდოთ სახლში, ჩარჩოში. ხო, სახლში მინდა დავკიდოთ ჩემი საწოლის ზემოთ. ახლა გასაგებია სად წასულა ჩემი ფეხბურთის ბურთები. დიმა, გამარჯობა, შენ ფეხბურთის ბურთებს სათხედო. ესენი ჩემებია. ეს საერთოდ ჩემი პირველი ბურთია. ბარსელონაში ვიყიდე. ეს კიდე მაიამიში. ეს კიდე საერთოდ ციპა მაჩუქა.
კოსტი, შენგან რა უნდა? კოსტა იცოდე გონებას ნუმერები, ჩემ ყველა ბურთს მარკერი წერტილი დავაწერი. ამიტომ მაჩვენე და ახლა ყველაფერს გავიგებ. მოყავდე, შეგიძლია წახვიდე. მოიცა რა და მიძახე შენი თხის ხმით? რა, მე მაგ თხის ხმა? აბა მე ხო არ მაქვს, საერთოდ გესმის შენი ლაპარაკი. დიმა, შენ მარტო ხარ და ჩვენ ბევრი ვართ. ამიტომ ზედმეტი არ მოგივიდეს. ზოგვისგან რა გინდა? ჩვენ ძმას თავი დაანებე. მე უბრალოდ ჩემი ბურთები მჭირდება. კოსტა. კოსტი, ერთი ბურთი მიეცი. არა, ჩემი ბურთები ჩემი შულებია. ამიტომ დიმა, შეგიძლია წახვიდე. კარგი ზომბებო, მაგრამ ამ ყველაფერს ინანებთ. აქ დირექტორ შემოვიყვან და ნახავთ. ეს დიმა მარტო მე მაღიზიანებს. არა, მხოლოდ შენ არა. მართალი ერთ დროს მეგობრები ვიყავით, მაგრამ ახლა ასეთი გახდა. კარგი, პიცერიის ნომერი გამახსენდა, შევუკვეთოთ? შევუკვეთოთ. მეტი ბროკოლით. და უთხარი რომ ბარდის დონატებიც მოიტანო. ოპა, დღეს ბევრ გემრიელ რაღაცა შევჭამთ. ხო, უბრალოდ ტელეფონი უნდა გამოვართოთ ვიღაცას. არავინ. კარგი, გაკვეთილი უნდა დაიწყოს მალე და ბანი შემოვა და ნამდვილ სახეს დაინახავენ. ხო, წარმოგიდგენია რა გაგვიკეთეს? მოკლედ, სმაილი ისევ ტრაბახობს, როგორც ყოველთვის ცუდი ბიჭია ვითომ. სერიოზულად, როგორც კი წამოვედი, ეგრევე მაგის თქმა დაიწყო? ხო, სმაილი გავიგე და დღეს მასკოტი ხომ არ გინახავთ? მგონი ალექსას მასკოტი შეუყვარდა. არ შემყვარებია, უბრალოდ მომწონს. ხო, უბრალოდ მომწონს. გოგოებო, ბიჭებზე საუბარი შეწყვიტეთ, ხომ გახსოვთ, ხვალ ბაგრძელებთ ვარჯიშს ხვალიდან. დიახ, მწვრთნელოები გვახსოვს. კიდევ რა თქვა სმაილმა? დიანა, სმაილს არ იცნობ, არაფერი კარგი. გასაგებია. ჰოთ-დოგი რანაირად არ არის მენიუში? აქ იყო. გოგოებო, მენიუ შეიცვალა, ჰოთ-დოგები გვაქვს, ოღონდ ვეგანური, გინდათ? ვინ შეცვალა მენიუ? ვის უყვარს ასე ძალიან ცხოველები? დიანა. ყოჩა, მის იდეას მხარს ვუჭერ. კარგი, მაშინ ტორტი მინდა. აუ, მე ბურგერი მინდოდა და ძროხა. მარწყვის ძროხა, წაიგითხე. კარგი, 3 ვეგანური სალათი. გოგოებო, ცოტა გამხიარულით. ვეგანური საჭმელი შეიძლება გემრიელი იყოს. თქვენ თვითონ ნახავთ, როგორ მოგეწონებათ. მაგრამ არ ვარ მზად რომ ბალახი შევჭამო. გაიგეთ, ყველაფერი აქვთ და ჰოთ-დოგებიც უბრალოდ ხორცის გარეშე. მე და შენ არტისტები ვართ. ნახე რა ლამაზი გამოვიდა. ხო, თან ისეთი საშიშები არიან, როგორიც სინამდვილეში. კარგი, წამოდი, არავის შევუმჩნევი ვარ ჯერჯერობით. მოკლედ პიცა, 1 ნამცხვარი და 3 ვეგანური სალათი. კარგი, 3 ლატე ბანის. კარგი, მე წავიღებ. რატომ მე ხომ აქ ვარ? არა, მე წავიღებ. კარგი, სალათები ვისთვის? კომერშოებისთვის. ტორტი? ასევე. გოგოებო, მინდოდა რომ ცოტა გამიმხიარულებინეთ. ამიტომ სამონტეზე გებადიშებით. ისიამოვნეთ. ტიმურ, მადლობა, რა საყვარელი ხარ. გოგოებო, აიღეთ. ტიმური დიანას და მის მეგობრებს კარგად ექცევა. კრობა, რა პრობლემა? რამე არ მოგეწურა? ისე ვიწყება. კარგი, გოგოებო, მოდით არ ვიჩხუბოთ, დავლიოთ ლატე და წავიდეთ კლასში. სხვადასხვა ახლა გეოგრაფია გვაქვს. ბაჭიებო, გამარჯობა, არ მინდა ხასიათი გაგიფუჭოთ, მაგრამ კლასში ვიღაცებმა თქვენი გაბრაზება გადაწყვეტეს. უკვე გაგვიფუჭე ხასიათი. მასკოტ რა ხდება კლასში? ხო, ვიცი, სმაილი იქნებოდა. გოგოებო, თავიდან ვიფიქრე რომ წამეშალა, მაგრამ მე დავფიქრდი და აუცილებლად უნდა ნახოთ. კლასში დაფაზე თქვენი სახეები ხატია და თან წარწერებიც არის გაკეთებული. გოგოებო, არ ფიქრობთ რომ უცნაურია, ჯერ WhatsApp-ზე მესიჯები, ახლა დაფაზე ნახატები. წამოდით, ვნახოთ. გოგოებო, და ლატე? ტიმურ, წამოიღე. კარგი. გამარჯობა, მეგობრებო. ხო არ იცით ნახევარი კლასის გაკვეთილს რატომ ასწნეს? მასწავლებელო მაიკ, ყველა ვეგანურ საჭმელს ჭამს კაფეში. ხო, დღეს მეც გავსინჯა და ძალიან მომეწონა. ხო, მასწავლებელო მაიკ ძალიან კარგია. მე ვეგანური წეხვი მომეწონა. მასწავლებელო მაიკ, ზომებთან დაკავშირებით უნდა გელაპარაკოთ. ჩემი ფეხბურთის ბურთებს მყარავენ. კარგი, გავიგე, ახალი მენიუ კარგია, მაგრამ რამე მოიტანეთ, რომ ეს დაფა გავუწმინდოთ. რა? ხო, ამაზე გეუბნებოდით. გამარჯობა, მასწავლებელო მაიკ. ვაუ! ეს ვინ დახატა? დიანა, ეს პორტრეტი შუაში მართლა შენ გავს, განსაკუთრებით ტუჩები. ძალიან სასაცილოა ლეილა, ნუგშურს ჩემი ტუჩების. დიანა, ეს ვინ გააკეთა? სკოლა თინეიჯერებისთვის არის. ეს კიდე ნამდვილი საბავშვო ბაღია. ვინ გააკეთეთ? გეთანხმებით, მასწავლებელო მაიკ, ეს საბავშვო ბაღია. ვინ დახატა? აღიარეთ. გოგოებო, ლატე ხო არ გინდათ? ახლა არა. აქედან ვერავინ აღიარებს, მოვედით და უკვე დახატული იყო. გოგოებო, ეს სიმართლეა, უფრო მოვედით უკვე იყო. კნობა, ფოტოს რატომ იღებ? რომ დავიმახსოვროთ. არ არის სასაცილო. დიანა, კარგი გაწმინდა და შენ ადგილას დაჭექი. გონი ვიცი, ვინც გააკეთა. ალექსა და მერი. გოგოებო, აიღეთ თქვენი ჭიქები უკვე დავიხალი ამისჯერით. წავიდეთ, შენ მაინც ვარჯიში გეწყება. გოგოებო, კარგი დასხედით. კნობა, მან რა დაგავიცდო?
ახლა მივდივარ მასწავლებელო მაიკ, დიანა დასვენებაზე ვიპოვოთ. კარგი ვიპოვით კნოპა, ლეილა, ჩემს ტუჩებზე ერთი სიტყვაც აღარ გავიგო. ვაიმე, რაღაც ხომ არ გაწყენინე. მეგობრებო, თქვენ უკვე მე-11 კლასელები ხართ, ერთი წელიც და სკოლას ამთავრებთ, უკვე დიდები ვით უნდა მოიქცეთ. მასწავლებელო მაიკ, ყველა უფროსივით იქცევა ვიღაცეების გარდა. ხო, ნასტიას და მერის. ვაიმე, თქვენი გუნდი დაიშალა, ვიცოდი. ლეილა, არ ჩაერიო ჩვენი გუნდის საქმეებში თუ შეიძლება. კარგი მეგობრებო, მოდით ჩხუბებზე ლაპარაკი არ გვინდა. დღეს ვიჩხუბებთ ხოლმე შერიგდებით. ახლა გაკვეთილის თემა ჩაიწერეთ. რატომ მაწუხებ? არ გაწუხებ, უბრალოდ მაინტერესებდა თუ შეიძლებოდა ჩემი განჯდობა. შეგიძლია. გოგოებო, ნახეთ დიანას ტუჩები როგორ იყო დახატული, როგორც ნამდვილ ცხოვრებაში. ეს ვინ გააკეთა? არ ვიცი, მაგრამ ამბობენ რომ ნასტია და მერი. ხო, იჩხუბეს. დიმა, კაფეში ახალი დიდი ძეხვი გასინჯე? დიდი ძეხვი არა, მაგრამ ვეგანური კი. და არც მომდარდეს, მართლა პრობლემა მაქვს, ჩემი ფეხბურთის ბურთები დაიკარგა. კარგი და მაგის აღნიშვნა რა საჭირო, უბრალოდ დიდი და ვეგანური ამერია. ხო, დიდი და ვეგანური ძალიან ერთნაირი სიტყვებია. ბროვასტი, ახლა მოვიგებ. ხო, მიდი აბაცადე. ლუზერებო, მოშორდით, ნორმალური გოგოები მოვიდნენ. ასეთი ტრაბახობა არ არის საჭირო, ახლა თქვენ ხართ ლუზერები. ხო, ბანის ჩირლდერებიდან ლუზერებამდე, რა უიღბლოები ხართ. როგორ მიშლიან ნერვებს, მომისმინეთ სად დაინახეთ აქ ლუზერები. ხო, ლუზერები ხართ თქვენ, ჩვენ ცუდი გოგოები ვართ, გაიგეთ? ვა, სკოლაში რაღაც ახალი გვაქვს, ვითომ ცუდი გოგოები. გოგოებო, გადაწყვიტეთ ამ ცხოვრებაში ვინ ხართ. ვერ გავიგე ბანისთან რა მოხდა. კარინა, რა მნიშვნელობა აქვს? მთავარია ესენი მივსვათ საკუთარ ადგილას. ხო, გეთანხმები. მომისმინენ ნასტია, უნდა წავიდეთ აქედან სანამ ბანი დაგვინახავს. ხო, მერი, ახლა ბანი დადგეს და იფიქროს ვინ დახატა მათი პორტრეტები. კარგი რა. აბა ლუზერებო, კარგად. მოიწყინეთ, მოსაწყენი ცხოვრება გაქვთ. ვის აქვს მოსაწყენი ცხოვრება? თქვენ, იმიტომ რომ ცუდ რაღაცეებს აკეთებთ. ხო, ცუდო გოგოებო. ლუზერებო, საკუთარი თავის გჯერათ? მერი და ნასტია მითხრეს რომ მე რომ პოსტერები გავაკარი საპერფერაშოში, თქვენ ჩამოხიეთ, მართალია? არა, არაფერი პოსტერები არ ჩამოგვიხევია, სხვა რაღაცით ვიყავით დაკავებული. ხო, ყველაზე საშიშები დავხატეთ. რა? ვინ დახატეთ? ბლონდი, ნუ გეშინია, ესენი ცუდი გოგოები არიან და ცუდ გოგოებთან საქმე არ დაიჭირო. ხო, ცუდი გოგოები არიან, ჯობია გავუჩნდე. გავარკვე ვინ ჩამოხია ჩემი პოსტერები და ძალიან ცუდ დღეში იქნება. პატრიკმა მგონი. კარინა, ჩემ შეყვარებული ჩაუშვი? უი, ბოდიში ჯიჯი, შემთხვევით მომივიდა. რა? პატრიკმა? სმაილი, ისე ჩემი ეზრით დღეს კლასში დიანას წინაშე ტრაბახი საჭირო არ იყო. რატომ არა? რა უჯერ გინდა რომ დიანას ჩაეხუდო, მე რეკნობას დიანაზე ელაპარაკები. ხო იცი რომ დიანას ყველაფერს ეთქვის. ხო, არა უშავს უთხრას დიანას. პირიქით მინდა დიანამ გაიგოს რომ ის გამო აღარ ვიტანჯებ და ვინ გინდა რომ მოატყუო შენი თავი? არა, დიანა. ხო, მაგრამ დებილობა გამოდის. ხო, კარგი, შემდეგში რომ ეს ხოს ვეცდები. ვა, რომეო, შეხედე, ჩვენი სკოლის ყველაზე მაგარი ტიპები მოვიდნენ. ყველაზე მაგარი თინეიჯერები. არ არის საჭირო ისედაც ვიცით რომ მაგარი თინეიჯერები ვართ. კოსტია, არ ეჩხუბო მათ. ვა, სმაილ, გამარჯობა. ისე მართლა გონია რომ ამ სკოლაში ყველაზე მაგარი ხარ? არ დაგავიწყდეს რომ მალე ზიპი შემოგვიერთდება. რა? რას გულისხმობს, იბიც ამ სკოლაში გადმოდის? შასი არა, ახლა იქ პრობლემა აღმაგდა. რა, შეგეშინდათ? ჩემი ძმა ყველაზე მაგარია და ყველა ერთად საერთოდ მაგრები ვიქნებით. ამ სკოლაში ყველაზე მაგრები. მეგობრებო, ორი წარმომაცალეთ, მეგობრებო. აქ კიდევ ერთხელ გნახავდა. და რა აბა ხელს ჩამოგართვევ. ვა, მეგობრებო, მართლა ძალიან მაგარი ტიპები ყოფით ხართ. ვიხუმრე, წამორომეო, წავიდეთ. ზაკ, შენ ყველაზე პატარა ხარ, მათთან არ ჩაერიო. და მე სპორტსმენი ვარ. მაინც არ მესმის ამ გოგოებს ეს საფრთხობლები რატომ მოწონთ? რავი, ნორმალური ბიჭები არიან. კოსტია, საუკეთესო ხარ. ხო, ზალინა, ვიცი. მეგობრებო, ამ სკოლაში ყველა თავის ადგილას უნდა დავსვათ. და როგორ? არ ვიცი, ამაზე უნდა ვიფიქროთ. ხო, ვიფიქროთ მე. ახლა კიდე ბოლო გაკვეთილზე წავიდეთ და მერე სახლში. გოგოებო, იმედი მაქვს ნასტია და მერი კიდევ სკოლაში არიან. იმედი მაქვს არ წავიდნენ. აი აქ არიან. ნასტია, მოდი აქ. ნასტია, შეგვამჩნიეს. გაიქეცი, ჩქარა. გოგოებო, გაჩერდით. არ მესმის დაჭარობანას გეთამაშებით თუ რა არის? რატომ დაგხვდებით? ჩვენ არ დაუბრუნდებით თქვენს ბანის გუნდში. გოგოებო, უნდა დაგელაპარაკოთ. წამოდით სასწრაფოდ გასახდელ ოთახში.
აბა, ყურადღებით გისმენთ. ოღონდ ჩქარა, დრო არ გვაქვს, რომ დიდი ხანი მოგისმიოთ. პირველი გოგოებო, მესიჯები WhatsApp-ზე თქვენი გაკეთებულია? აბა უარი თქვით, სამივე მივიღეთ და ყველა ერთნაირია. გოგოებო, იქნებ ეს თქვენი ყოფილი შეყვარებულები არიან, როგორც ხელთათმანები, ისე იცვლით. ჩვენ ღამე გვძინავს სხვათა შორის და თქვენთვის არ მოგვიწერია. კარგი და 3 პორტრეტი კლასში, ესეც ჩვენი ყოფილები იყვნენ? რატომ გგონიათ, რომ ჩვენ გავაკეთეთ? ჩვენ სხვა საქმეც გვაქვს, შეყვარებულები გვყავს. ხო, და მათ უნდა შევხვდეთ ყველა შესვენებაზე. გოგოებო, რომ არ გიცნობდეთ კარგად და რამდენიმე წელი, ალბათ დაგიჯერებდით. მაგრამ ვიცით, რომ თქვენ დახატეთ ეს პორტრეტები. და არც ის სასიამოვნო სიტყვები დააწერეთ. კარგი, დამთავრებულია ეს საუბარი. შეგიძლიათ იფიქროთ, რომ ჩვენ ვქენით, მაგრამ ასე ბავშვურად არ ვიქცევით. მორჩენას წავედით. ამათთან სასაუბრო არაფერი გვაქვს. და გოგოებო, ღამე ტელეფონი გამორთეთ, რომ არ მოგწეროთ არავინ. ჯანდაბა გოგოებო, მართლა არ გავს, რომ ამათ გააკეთეს. იქნებ სხვა იყო. და ვინ? არ გვყავს მტრები. მე ვფიქრობ, რომ ესენი იყვნენ. გოგოებო, ვიცი, მოდით ჩვენს მაყურებლებს ვკითხოთ. რას ფიქრობთ, მათ დახატეს ჩვენი პორტრეტები? თუ არა, დაგვიწერეთ კომენტარებში. თან დაგვილაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. ახლა უნდა წავიდე. წავედით. კარგად. სახლში წავიდეთ, გოგოებო.